Украинец Эрнули Гмирис Цотебис Миничебес Цин Танамдебовидан Гатависуфлеба Уцгода. Украинец Ерагебули Залебис Мтавар Сардали Валерий Залужни Такавебули Танамдебовидан Володимир Зеленский Мохсна. Рамденеме Сачеки Умаглеси Цотеба Мианича. Встрився с головкомом Валерием Залужным. Генерал Залужный, мадлобели вар орцлиани тавдацвистуис, мадлобели вар овеливе гамарджуабиштуис, ромасат смивахциет эртата украинели меомребис цалобит. Гулахтала туиса обрат тресимазером, армияши цулебе бия сачиро, сасрапо цулебе би. Генерал полковники Сирски давнишне украини шайрагебули залебис мтавар сардлат. Залужный сгадаканеба Зеленским омис армоебаши цулебебис сачиробит ахсна. Тумца дадзабул уртиертобебзе Зеленский садам тавар сардал шорис саубари медиам черкидев ноембер. Мизезет Залужниц мзарди популяруба дасахалда. Конфликты машемде гамцовда, рац британул гамоцема экономишчим таварсардис вцели статия дайбечда. Залужни хиядан бобдаром, контршетевебма мосалоднели шедегеби вергамоигода, оми позициур брзолепши гадайзарда. Залужниц таварсардлобидан гадакенебис мизезебзе саубари моуциядгес украинис тавдацвис министрсац. Генерал Валерий Залужный суртулеси амоцана худацилат. Эхэлмзуганела Украины шеярагебули залебистуис омис дрос Русеттан. Маграм оми арчеба эртнайри. Исицулеба да итхоус цулилебепс. Саумари мокмедебеби 2022-ში, 23-ში да 24-ში сами схвадасхва реалобаа. 2024 цели моитанс ахал цулилебепс, ромлистуисас чвен мзад унда вигот. Сачиро ахали мидгомеби да ахали стратегия. Дгэс иго мигэбули гадацветилеба шеицвалос Украины шеярагебули залебис Таварсардали. Украина შეიარაღებული ძალების ახალი მთავარსარდალი ოლექსანდრ სირსკია. Ის ვოლოდიმერ ზელენსკიმ დღეს როგორც ყველაზე გამოცდილი უკრაინელი მეთაური ისე წარადგინა. სირსკის სახელს უკავშირდება დედაქალაქის დაცვის ოპერაცია და წარმატებული შეტევები ხარკოვის მიმართულებით. მანამდე ოლექსანდრ სირსკი ყირიმის რუსეთის მიერ ანექსიისა და დონბასში ომის დროს ანტიტერორისტულ ოპერაციას ხელმძღვანელობდა. უკრაინაში რუსეთის ფართომასშტაბიანი ომის შემდეგ კი სახმელეთო ძალების ხელმძღვანელი იყო, რა დროსაც უკრაინის გმირის წოდებაც მიენიჭა. Სწორედ სირსკი არის ის გენერალი, რომელთანაც აკავშირებენ წარმ Матербул контршетевеб с Украины сагмосавлетитат, садац ყველაზე მძიმე ბრძოლები მიმდინარეობდა. Дгэс чвен Балаклеიას გათავისუფლებას ვზეიმობთ. Ეს არის პირველი დიდი ქალაქი, რომელიც კონტრშეტევების დროს დავიბრუნეთ. Დარწმუნებული ვარ, ეს ბოლო ქალაქი არ არის, წინ კიდევ კუპინსკი გველოდება, რომლის ნახევარი უკვე ჩვენს კონტროლ ქვეშაა. ამ ქალაქის შემდეგ იზიუმი და ბევრი სხვა ქალაქი გველოდება. დღეს ბალაკლეია მტრისგან ბოლომდე გავწმინდეთ და ახლა ჩვენ სახელმწიფო დროშას აღუმართავთ. Параллелურად რეალური გახდა შეერთებული შტატების ახალი დახმარების პაკეტის დამტკიცება უკრაინისთვის. Პროცედურული მხარდაჭერა სენატმა კანონპროექტს უკვე გამოუცხადა. 67-მა კანონმდებელმა 32-ის წინააღმდეგ კენჭისყრაზე გაიტანეს დოკუმენტი, რომელიც 95 მილიარდ დოლარიანი დახმარების პაკეტს გულისხმობს. აქედან 61 მილიარდი უკრაინისთვის, 14 მილიარდი ისრაელისთვის, ხოლო 5 მილიარდამდე ტაივანის მხარდაჭერისთვისაა გათვალისწინებული. Ეს არის ძალიან კარგი პირველი ნაბიჯი. Ეს კანონპროექტი არის მნიშვნელოვანი ჩვენი ეროვნული უსაფრთხოებისთვის, ჩვენი უკრაინელი მეგობრების უსაფრთხოებისთვის, ისრაელისთვისა და ჰუმანიტარული დახმარებისთვის, რომელიც ღაზის სექტორში მცხოვრებ უდანაშაულო ადამიანებს სჭირდებათ, ასევე ტაივანისთვის. ამ კანონპროექტის ჩაგდება გააძლიერებდა პუტინისა და სი ძინპინის მსგავს ავტოკრატებს და გამოიწვევდა ამერიკის დაცემას. Украинец მხარდამჭერი დოკუმენტი ახლა წარმომადგენელთა პალატაში გადაინაცვლებს, სადაც ტრამპის მხარდამჭერი რესპუბლიკელების წინააღმდეგობის გადალახვა გახდება საჭირო. Ამის შემდეგ დახმარების 60 მილიარდიანი პაკეტი ომში მყოფ უკრაინას გადაეცემა.